მოგესალმებით. დღეს მინდა მოგიყვეთ თუ ვინ არის საქართველოს ვეტერანთა სამსახურის ხელმძღვანელი. ვინ არის კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი, ბომბორა. ვინ არის ადამიანი, რომელიც იარაღით ვაჭრობდა. ვინ არის ადამიანი, რომელიც მილიონერი გახდა. ვინ არის ადამიანი, რომელიც ნარკომომხმარებელი იყო. ვინ არის ადამიანი, რომელიც გენერლობიდან არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი გახდა, შემდეგ იქედან კი ზღართანი პირდაპირ ქართულ ოცნებაში მოახდინა. სიტყვა ბარიგა რეალიზატორს ნიშნავს, მაგრამ არა მხოლოდ ნარკოტიკული საშუალების. სიტყვა ბარიგას იყენებენ იარაღით მოვაჭრის მიმართებაშიც. სწორედ ასეთი პიროვნება არის კობა კობალაძე, ადამიანი, რომელსაც გენერლის სტატუსი აქვს მითვისებული და რომელიც იარაღით ვაჭრობდა. სწორედ მაშინ, როდესაც საქართველოს შეიარაღებულ ძალებს თურქეთის არმია ამზადებდა, მაშინ რუსული სპეცსამსახურების დავალებით ბატონი კობალაძე ქურთებს ამარაგებდა. ეს ფიცის გამტეხი ნაძირალა კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი, რადგან სწორედ ის იყო ადამიანი, რომელმაც თავისი კარიერა ქართველების სისხლის მსმელის კიტოვანის შემადგენლობიდან დაიწყო. მისივე დავალებით მოსაკლავად დაზდებდა სვიად გამსახურდიას, აოხრებდა სამეგრელოს, მარადიორობდა და ასე უმტკიცებდა სიყვარულს მის პუტჩის პატრონებს. იგი დგა კობა კობანაძე გენერალი, რომელიც მონაწილეობდა პირდაპირ პირველი პრეზიდენტის დევნაში. ეგ ცნობილია და იგიც ყველამ და დასაჭერია. ხო და საერთოდ კობალაძე არის დასახურებული. საერთოდ მიყოლები დადიოდნენ და შევარნაძეს აბარებდნენ პატაკებს, ახლა ცოცხალია და ხვალე მოუკლავთო ბატონ ედუარდო, თქვენ არინერვიულოთ ოღონო და ქალბატონ ნანულისო შეტევა არ მოუვიდესო, მალე მოუკლავთო და რა უნდა ვთქვათ ახლა ჩვენ ასე უნდა ვილაპარაკოთ. სისხლში რო ცურავთ და იცით რა არის, მე წაგებული ომის გენერლები ხარ თქვენ და რაღაცნაირად ცოტა სინდის ნამუსი იქონიეთ. რაც შეეხება ახლა ამ კობალაძესთან დაკავშირებით, ახლა კობალაძეს ყავს თავისი უფროსი რა და რასაც ეტყვის ის კაცი ისე იქცევა რა. ეგ იცის ყველამ და არ მინდა ახლა იმის გვარის დასახელის ხსენება რა. ყავს მაგას ერთი უფროსი, ულვაშებიანი უფროსი და ის რო ეტყვის, რასაც ეტყვის, იმის გენერალი არის ეგ. ის ულვაშებიანი კაცი ტელევიზიაშიც, რომ ერიდებიან მისი სახელის და გვარის წარმოთქმას, კლაჩკოვ ალექსანდრ ბარისიჩი გახლავთ, იგივე გერეუს კავკასიის მიმართულების უფროსის მოადგილე. სწორედ ეს ადამიანი დაეხმარა კობა კობალაძეს რიაზანის სამხედრო აკადემიაში ჩაებარები. აფხაზეთის ომის შემდეგ კი კლაჩკოვ ალექსანდრ ბარისიჩი კავკასიის გერეუს, ანუ სადაზვერო სამსახურის უფროსად გადმოიყვანეს. სწორედ ამ პერიოდში კობა კობალაძემ რიაზანის 5-წელიანი სამხედრო სასწავლებელი 1 წელიწადში დაამთავრა. ცოტა წარმოუდგენელიც არის ქართულად წერა კითხვის უცოდინარმა კობა კობალაძემ, როგორ დაძლია 5-წლიანი სამხედრო პროგრამა, მით უმეტეს რთული სამხედრო ტერმინოლოგიით, მხოლოდ 1 წელიწად. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მის პატრონს ის უბრალოდ საქართველოში გენერლად დასჭირდა, ამ დაჩქარებული ტემპებით მან ეს ყველაფერი უცებ შეძლო. ცნობისთვის, რიაზანის სამხედრო აკადემიას ვერც კობა კობალაძის ნაირი წონით და ვერც კობა კობალაძის ნაირი ცოდნით ვერ ამთავრებენ. მაგრამ როდესაც პატრონად სემაგუჩი პოლკოვნიკ კლაჩკოვი ყავს, მაშინ უბრალოდ ყველაფერი მოსულა. მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი დღეს ვარ დამკვირვებლად. თბილისში საბჭოთა კავშირის გადმონაშთმა ელემენტმა, ეგრეთ წოდებულმა ზაკომ, საკავკასი ვაენი ოკრუგის კონსპირანტმა კობა კობალაძემ, რომელიც პოლკოვნიკმა კლაჩკოვმა გენერლად დაგვინიშნა, თვითონაც ვერ გარკვეულა გენერალია თუ არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე. ეს იქაც ვერ გარკვეულა არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარედ ყოფნა უნდა თუ უბრალოდ პოლიტიკურ შეხვედრებზე დამკვირვებლის მანტიას მოისხამს ხოლმე. სტატუსებში სერიოზული მცდარობა აქვს,
და ამას აკეთებს ადამიანი, რომელმაც თურმე ექსტერნად ერთ წელიწადში რიაზანის სამხედრო აკადემია დაამთავრა. ერთ-ერთი სერიოზული რუსული სასწავლებელი, სამხედრო სასწავლებელი. მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, აი ამ კლაჩკოვშინამ, გენერალად დანიშნულმა რუსულმა ღორმა, შექმნა შუპუს გენერალთა კლუბი, არასამთავრობო ორგანიზაცია. და რა თქმა უნდა, ეს კლუბი თვითონ არ შექმნა, იმიტომ რომ წერა-კითხვა არ იცოდა და წესდებაც სხვა გენერალმა დაუწერა. მან უბრალოდ ეს მანტია, როგორც დამკვირვებლის სტატუსი, ისე შემოისხა ეს ბეჭებზე. და ალბათ ვერასოდეს ვერ გამოიცნობთ იმ გენერალთა კლუბში როგორი იდეოლოგიის ხალხი გააწევრიანა. ნაციონალური მოძრაობის წაგებული ომის ბრჭყალებში გენერალი, რომელიც ბოთლით ხალხს აუპატიურებდა და ეხლა უკრაინაშია გაქცეული, თვით გიგი კალანდაძეც კი ამ საპატიო გენერალთა კლუბის წევრი გახდა. ეს არის მისი სახე, კოლაბორაციონიზმი ნაცებთან და საჭირო დროს კოცებთან ყოფნა საკუთარი გამორჩენისა და მოგების მიზნით. აი ეს არის მისი ავტოპორტრეტი. ეს ის არის, კუტუცები როარია, ხო ეს? ნემსაძეების. ამასთან დაკავშირებით. კი. ეს ის კობაკობალაძე, რომელიც ჩვენ ტუტუცებს გვიზახის კეზერაშვილის ტელევიზიიდან. სხვის შვილებს რო ტუტუცებს უძახის, მხოლოდ იმის გამო, რომ ვეტერანთა უფლებებს ვიცავდით და ამით მოსვენებას არ ვაძლევდით ქართულ ოცნებაზე ფიცმიცემულ კობაკობალაძეს, აგერ ნახეთ სინამდვილეში როგორი კარგი და როგორი არატუტუცი შვილი გამოსარდა მან. სიუჟეტი. ერთ-ერთი ბანკის თანამშრომელი 23 წლის გიორგი ენდელაძე სავარჯიშოდ მიდიოდა, როდესაც მას კრიმინალური დაჯგუფება თავს დაესხა. ენდელაძე ბარძაყის არეში დანითაა დაჭრილი და თავი რამდენიმე ადგილას აქვს გაჩეხილი. კობა კობალაძის შვილი, დავით კობალაძე ფიგურირებს. ამის შესახებ იცის დაზარალებულის მამამაც. თუმცა ივანიშვილის პარტიის წევრზე ღიად საუბარს ერიდება. ხოლოდ იმას ამბობს, რომ სწორედ კობალაძის ფაქტორის გამო არიძიებს პოლიცია მისი შვილის განზრახ მკვლელობის მცდელობის საქმეს. საქმე აღძრულია? მე რა ვიცი. ერთ კაცს რო 6 კაცი უკნიდან დაესხმები, ისიც დანით და ესე სასიკვდილოდ გაიმატებ, ეს ტუტუცობა კი არა, ბოზობა. თუმცა სამშობლოს მოღალატის შვილი უკეთესი რა მორალით უნდა გაზრდილიყო? ეს არის პასუხი ჩემი კობაკობალაძესთან მიმართებაში, ეს პირდაპირი პასუხია. და აი ესეთი ნაძირლის мама დღეს ვეტერანთა სამსახურს ხელმძღვანელობს, როგორც სახელმწიფოებრივი პერსონა. აი მიტოა ჩვენი ვეტერანების საქმე ცუდად. შეიძლება ეს ბევრმა არ იცით, მაგრამ პოლიტიზირებული კობაკობალაძე რესპუბლიკური პარტიის უსაფრთხოების სამსახურის უფროსიც გახლდათ. სწორედ თინახიდაშელის პარტიაში გაიცნო გიორგი მოლოდინი, ეს არის 2008 წლის ომიდან გაქცეული ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი, რომელიც შემდეგ სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, სადაც ასაქმებდა ძმები ბერძენიშვილის რძლებს და მისი ცოლის დაქალებს. გვაგინებენ, გვამცირებენ, გვკლავენ, გვაუპატიურებენ. კობა კობალაძემ ის ინტრიგისთვის გამოიყენა. მას ვეტერანთა დეპარტამენტიდან ვეტერანების პირადი მონაცემები გააავრცელებინა და ვეტერანთა იმდროინდელ ხელმძღვანელს დააბრალა. კობა კობალაძემ კაგებეს შვილობილი ორგანიზაცია გერეუს მეთოდით ჭორი ააგდო. მან შიხიაშვილის ოპერატიული პროვოცირება მოახდინა, მხოლოდ იმ მოტივით, რომ მისი წინაბორბედისთვის ზურგში დანა ჩაერტყა, ხოლო მოგვიანებით მის თანამდებობაზე თავად დანიშნულიყო. სწორედ ამ პროცესში მას მთელი ნაძირლების გარემოცვა ეხმარებოდა, რომლებსაც სუსტად რო ვთქვათ, თუმნიანი თემით იყვნენ დაფინანსებული. ესეთები იყვნენ მახაჩად წოდებული კობაკობალაძის პირადი ვეტერანი და სხვა ნაძირლები, რომლებიც ასეძანელობდნენ თანამდებობას, რომლის შემდეგაც მის წილს აუცილებლად მიიღებდნენ. და ეს ასეც მოხდა. საქართველოში ფაქტიურად ყველა ფრონტზე მიხდებოდა ვეტერანების უფლებების დაცვა. აი მაგალითად აქ დავით ნემსაძე, შეერაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი არის ჩვენი პირველი სტუმენ რაიცით, ეს თქვა, ტყვე ჩავარდილი ქართველი ფრინავის შესახებ. ამ თუნდაც
აქ. ასი ბავში მყავდა, ფილტრების ანთება ჰქონდა და აცილებული, სერიოზული და მე თქვი მივალ რა მათთან, ან ჩაჩიბაიასთან მივალ, ან ვისთანაც გავალ, კავშირდა, ეკნე მიშველონ მე თქვი, რაღაც დამეხმარონ მე თქვი, ჯარში არღებულობენ და ეგნებ ადამიანური ფაქტორი იქნებ რაღაცა გაეღვიძოთ. რაღაცა დავაბარე ქემოდან დაურეკე მიღებიდან ადიუნტანს თვითონაც SMS-ი მიწერე ტექსტური მომწერა კიო გამოუშვებო დაელოდეო და ჩამოდის ადიუნტანტი ხალში მაგავეს ფულს რა და მოვდივარ გზაში გახარებული ვარ ახლა მე რაღაცა მგონია რა ნორმალური ერთი ან ასელარია რაღაცა წამლებისთვის ფრუტების ანთება ამდენი უნდა ყველა მიცის დღეს და 5 ლარიანი მიჭირავს ხელში რა ანუ 5 ტყვია ამისთვის დასაჭირებელი მისთვის შუბში ჩემი ხელიდან მაგრამ მე არ მაქვს ამიძა ან აი აქ მედლები რომ მიეცით ნატოს მედლები სად არის ნატოს სამეკავშირეო ცენტრი სად არის ამერიკის ელჩი ვეუბნები და ვეკითხები დღეს კაცი ვერ ლაპარაკობს რატო ვერ ლაპარაკობს ის კბილი პირის აპარატი არ უარგა არჩინს ნებისმიერმა თქვენმა პასუხისმგებლობა სცადეთ საბერძნეთი ნატოს წევრი ქვეყანაა და 4 ჯარის კაცი ყავს ავღანურ მისიაში არანაირი ნატოს წევრი ქვეყანა არა ვარ და 850 კაცი გვიდგა ზიგეკა თქვენი პასუხი ჩვენი ხორცი იაფია იმას არა აი კაცი სიმე ვემსახურები სამხედრო პირებს, რომლებიც განიცდიან ზეწოლას, თვლიან რომ ასე შეიძლება ესეთი ფაქტი მოხდეს. მე არავარ ვალდებული ეთერში დავასახელო კონკრეტული პირები, რატო და რის გამო, იმიტომ რომ ეს არის დახურული უცხება, აქ ძალიან დიდია ზეწოლა პირად შემადგენლობაზე და ამიტომ მე ყოველთვის უფრთხილდები იმ ადამიანებს, რომლებიც თავის დაცვას ითხოვენ პირველ რიგში. ამიტომ მოტივირება არის აქედან. თუმცა თუ დაჭირდა სიტუაციას მეტი გამჭირვალობისთვის მე ამას ყველაფერს დავასახელებ და თავდაცვის სამინისტრომაც იმოქმედოს მეტი გამჭირვალეთ. მე დღეს ველოდი დღეს აქ თავდაცვის სამინისტროს წარმოადგენს. რატო არა? ჩვენ შეთავაზე თუმცა მათ უარი განაცხადეს და აი ეს არ უნდა იქცეოდეს უცხება, რომელსაც პრეტენზიები აქვს დემოკრატიულ განვითარებას. უამრავი ფაქტი შემიძლია მოვიყვანო მტკიცებულებად, მაგრამ ყველა გზაზე კობა კობალაძის ფიგურა ხელს მიშლიდა ამ ადამიანებისთვის რაიმე სერიოზული გამეკეთებია და შედეგი მიმეღო ხელისუფლებიდან მათთვის და მათი ინტერესების დაცვის გზაზე. კობა კობალაძეს ფაქტიურად შეფობა ჰქონდა ქართულ ოცნებასთან აღებული ვეტერანების სოციუმში და იმ პასუხისმგებლობით მოქმედებდა თუ ვეტერანებში ვინმე რამეს იტყოდა, საქმეს ეს დაალაგებდა. პრაქტიკაში მქონდა ესეთი საზარელი შემთხვევა, რომ აფხაზეთის ომში გარდაცვლილ მეომარს გვარა ჯამბაზიშვილი იყო თუ არ ვცდები, აი მის დედას, ერთადერთ დედას ართმევდა 1000 ლარიან შემწეობას. იცოდა რომ მარტო ქალი იყო, იცოდა რომ პატრონი არავინ არ ყავდა და იქ წერდა რომ თითქოს ესეთი რაღაცა არ ყოფილა, ეს ბიჭი კარგადაცვლილა და ამ თანხას იღებდა უკან ამ ქალისგან. მივედით გვერდში დაუდექით ეს ყველაფერი განვათავსეთ ვიდეო სივრცეში და შემდეგ რა თქმა უნდა ვეტერანთა დეპარტამენტად თუ სამსახურად წოდებულმა მისმა კლუბმა აი ეს აქტი ვერ გაბედა რაც ქონდა ჩაფიქრებული. ზუსტად აი ეს არ გვაპატიეს, აი ამიტომ არ უყვარდით აი მას და მის ეგრეთ წოდებულ მახაჩებს. და ესეთი ადამიანები მერე თავს მოგაწონებენ აქ, რომ თითქოს ვეტერანთა ინტერესების დამცველები არიან და აი და აფხაზეთის ომი და აფხაზეთის ომში დაღუპული ბიჭები და სინამდვილეში აი მარადიორები დღევანდელ დროსაც რომ ბიძინა ივანიშვილის პირად ბიუჯეტს იცავენ და არა გარდაცვლილის დედებს და არა მათ ინტერესებს და მათ ღვაწლს. ეს არის რეალობა. აი ამ ფაქტთან დაკავშირებით კიდე გავიხსენებდი გარდაცვლილ გივი მელაძის მშობელს, რომელიც 2008 წლის ომის ვეტერანია. ეს გივი მელაძე ანგელოზივით ბიჭი დაიღუპა ავტოკატასტროფაში, ნაცებმა გადააგდეს. სიცოცხლის დაწყების ფულიც კი არ დაურიცხეს მის დედას ქალბატონ ზია მელაძეს და ეს კობა კობალაძე, ეს მისი სასტავები, ეს ყარყარაშვილები ისინი ისენი სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდნენ და დაждდებოდნენ პრესკონფერენციებს მართავდნენ ამ ქალბატონთან ერთად და აი გივის სულზე ლაპარაკობდნენ რა დამსახურებული იყო და მერე რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში კობა კობალაძემ ქალბატონ ზიას ბევრჯერ ზურგი შეაქცია და ბოლოს პილატე პონტოელევით ხელები იმით დაიბანა რომ ხატი აჩუქა და ამით დაამთავრა ყველაფერი. აი ეს არის მათი ღირსება და ეს არის მათი მოვალეობის მოხდის ეგრეთ წოდებული ფორმა. მეტი ამათ სახელმწიფოებრივი აზრი და ვალდებულება არც დაღუპულებთან, არც მის დარჩენილ მშობლებთან არ გააჩნია. 2008 წლის ომის ვეტერანებს კობა კობალაძემ ირაკლი სესიაშვილთან ერთად
მოახდინა გარკვეული პირების გამორჩევა, მაგალითად ვინც ომის დროს იმყოფებოდა სენაკის ბაზაზე, რომელიც რამოდენიმეჯერ დაიბომბა და მსხვერპლი იყო იქ პირად შემადგენლობაში, ასევე ვინც იყო ფოთში, ვინც იყო ბათუმში და სხვაგან, სადაც იყო ასევე გარკვეული ინციდენტები საომარი, კობა კობალაძემ და სესიაშვილმა მათ ვეტერანის სტატუსები არ მიანიჭეს, იმიტომ რომ ფული არ გაეცათ. მარტივი გასაგებიანით რო გითხრათ, აი მაგალითად სენაკის ბაზაზე ვინც ჩვენ გვერდით დაიღუპა, მას მისცეს ვეტერანის სტატუსი, მაგრამ ვინც ცოცხალი გადავრჩით, მას მისთვის არ მოუნიჭებიათ. რო დავსვით ეს შეკითხვა, გვითხრეს კობალაძის დავალებით, რომ აა თქვენ თუ ვეტერანობა გინდოდა, თქვენ უნდა მომკვდარიყავით. აი დაახლოებით ასეთი მიდგომა ჰქონდათ ჩვენს მიმართ. კობალაძე ვეტერანთა სამსახურში უფროსად გასვლის პირველი დღიდან იმით დაკავდა, რომ უპარტიოსნესი ქალბატონის სამსახურიდან გაგდება მოინდომა, მისმაგივრად მისი მეგობრიშვილი რომ დაინიშნა მიტო. ამ ქალს ვერაფერი რო ვერ მოუხერხა, ბოლოს მისი ეგრეთ წოდებული მეგობრების და ვეტერანების ვინმე მახაჩა ზენით, ბავშვს რომელსაც ეს ქალბატონის ხდიდა, გააგებია, შენ მისი მკვიდრიშვილი კი არა, აყვანილი ხარ, ნაშვილები ხარ და ისე გზრდისო. ამათ თუმნიან პროვოკატორებზე ლაპარაკი ნამდვილად არ მინდა, იმიტომ რომ ყოველთვის იმ თავზე უნდა ილაპარაკო, რომელიც ყარს და თევზი ნამდვილად თავიდან ყარს. მაგრამ თქვენ რომ იცოდეთ და წარმოიდგინოთ, როგორი რუპორი ყავს კობა კობალაძეს, მაგალითად ეს ვიღაცა მახაჩა. ვაკის პარკში ბოლშევიკების მიერ დახვრეტილი ქართველების საფლავზე ვიყავით გასული. სწორედ იქ წამომეჭიმა, იმიტომ რომ თურმე მე სოციალურ ქსელში მიკამათია კობა კობალაძის მეგობრის შვილთან, რომელიც თურმე თამარ მოლაშვილის, აი იმ ქალის, რომ შენი შვილი ნაშვილებიაო, რომლის ბავშვაც გააგებიეს, აი მის ჩაჩოჩება რომ უნდოდა და აი ამ მისი მეგობრის შვილის წამოწევა, იმისთვის მითქვია თურმე რაღაცა. უბრალოდ წამოიჭიმა. და ასეთ შემთხვევაში, როდესაც საფლავებზე იმყოფები ხო, შენ თავს უნდა სცე პატივი და შენ აღზდას, რომ საფლავებზე ადამიანს ხელი არ დაარტყა. იქ რამოდენიმე სხვა გენერალის ესწრებოდა ამ ფაქტს და ნახეს ეს მისი დამოკიდებულება და შემდეგ მითხრეს, რომ ნუ ეს არ არის კაცი, ეს არ არის ადამიანი, სხვათა შორის იმ ხალხმა მითხრა, რომლის დაქვემდებარებაშიც ეს მალხასტოპურია მსახურობდა თუ რა ვიცი, მარაზმი, რომელიც ორი კაპიკის გულისთვის ყველაფერს იკადრებს და მისი გარემოცვა იქ დღეს რო ეგრეთ წოდებულ ლაივებს წერენ სოსო გოგაშვილთან ერთად, აი ნი გაშლილი ნივის კაპოტზე რო ჭამდნენ პურს და შემდეგ უკვე დაჭერილი სოსო გოგაშვილი რო აღარავის აღარ მოწონს და უბრალოდ დიფერენციაციას ცდილობენ მაგისგან. აი ესეთი ადამიანები, ესეთი პროვოკატორებით არის ეს აყროლებული ზაკავკასკი ვაინი ოკრუგის ნაბოზვარი კობა კობალაძე სავსე. თბილისში მე ამ ტიპთან მქონდა გარკვეული ურთიერთობა, ერთი შეხვედრის ურთიერთობა, ისიც დამირეკა თვითონ, გამომიარა მისი ჯიპით. წავედით სადღაც რესტორანში, მარხვაზე ვარო და გასკდა ლობიოს ჭამით და ნუ მითხრა, რომ აი მეგობარო, იციო რაო, აი ახლაო ადექიო და ელისო კილაძეს აგინეო და მეო შენო დაფინანსებასო მოგიძებნიო. ნამდვილი გითხრათ, ჩემთვის ელისო კილაძე და კობა კობალაძე ერთი ყლე არის. ამიტომ ნამდვილად მე მაგათომში არ ჩავერეოდი და რატო? ეს რატო უნდა მეკადრა საერთოდ? ისედაც არ მიმაჩნია სწორად, რომ ქალს ებრძოლო გენერლის დაკვეთით და გახდე მისი ხელები. ესაა ყველაზე მარაზმატიკული მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით. შემდეგ გადმოვიდა მანქანიდან, იყიდა ხორაგი, ჩამიდო ხელში და მითხრა, რომ ეს აჩუქარია ჩემიო და მე გადავედი და ყველაზე გაჭირვებულ ვეტერანს, ვისაც უჭირდა, ავდექიდან იმას მივეცი ეს მის მიერ ნაყიდი ხორაგი. მე სახში არ მემიტანია. კობა კობალაძე, რომელმაც ტერორისტებს ბეჭდზე გასადები ჰაერსაწინააღმდეგო კომპლექსი მიყიდა, ჩამოაგდეს ერთ-ერთი ევროპული ბორტი ჩეჩნებმა კონკრეტულად და სამწუხაროდ იქ იყო მსხვერპლი, როგორც სამოქალაქო საზოგადოებაში რიგითი მოქალაქეები, ასევე სამხედროები, რომლებიც იჯდა იმ თვითმფრინავში. ეს ნატოს წევრ ქვეყნებში იციან, რა თქმა უნდა, და იციან ვინ არის რეალურად კობა კობალაძე, იციან რა მორალის მატარებელი კაცია. ეს შეიძლება არ იცოდეთ ნებისმიერმა თქვენგანმა, იმიტომ რომ ეს კაცი თავს გმირად ასაღებს. სინამდვილეში ეს არის ნაძირალის გამზრდელი, სინამდვილეში ეს არის თვითონ ნაძირალა და ეს არის თვითმარქვია გენერალი. ჩვეულებრივ ყოფილი ნარკომანი და იარაღის ტრაფიკით მოვაჭრე ბარონი, რომელიც გახდა მილიონერი და მას არანაირ სამხედრო ღირებულებებთან
არანაირ ვაშკაცობასთან და ღირსებასთან საქმე არ აქვს. მას აყავს უბრალო ბანდა და ის ხუნტა, რომელიც დღეს დასაქმებული ყავს, ყავს მადლიერი წერტილი. არავინ არ ფიქრობთ, რომ ეგრეთ წოდებული სოკოები, ეს პირველ წოდებული პოლკოვნიკები კიტოვანი, ეს პირველ წოდებული გერეუს გენერლები და ასე შემდეგ, ესენი სხვადასხვა განშტოებები არიან, ეს აკია ბარბაკაძეები, ეს თავად კობალაძე, ეს ყურშა იგივე ყურაშვილი გენერალი ვითომეს რო არის, აგერ დევი ჭანკოტაძე ახალაიას კაზინოს ჩიკი და ესენი არიან ერთი ფალოსიდან გამოსული სპერმები, რომელთი ბიოლოგიური мама არის რუსული სპეცსამსახური გერეუ главное разведывательное управление. ამიტო ყველასთვის მინდა ახლა გასაგონათ აქედან რო ვთქვა მე არა ვარ რადიკალური პიროვნება ისეთი რომელსაც სამეზობლო პოლიტიკაში ან გეოპოლიტიკაში კონდეს რამძიმე შეხედულებები მე ძალიან გამიხარდება თუ რუსეთის ფედერაციასთან აღდგება ურთიერთობები და გვექნება ნორმალური დამოკიდებულება და იქნება მისვლა მოსვლა მაგრამ როდესაც მეზობელი ქვეყანა აი შენ საზოგადოებაში ნერგავს ესეთ ნაბიჭრებს ხდის მათ გენერლებს და თამაშობს შენი ქვეყნის უსაფრთხოებასთან და საზოგადოებას გინგრევს, რა თქმა უნდა, მე ესეთ რაღაცას ვერასდროს ვერ მივიღებ ნორმალურად. და არა მარტო რუსეთის ფედერაციიდან, ამერიკის შეერთებულ შტატებს აგერ თავისი გენერლები ყავს, ჩაჩიბაიები და ლელა ჩიქოვანები და კიდე არიან ბევრი ესეთი ეგრეთ წოდებული გენერლები. რა განსხვავება მათ შორის თუ ჩემი ქვეყანა ასე გაიხლიჩება და თუ საქართველოს ეყოლება გენერლები, რომლებიც ქართველი გენერლები არ იქნებიან. ასე რომ ასეთი მიდგომით აუცილებლად უნდა მოხდეს კომისიის ჩამოყალიბება, როდესაც ჩვენ ეროვნულ ცნობიერებას და ეროვნულ სახელმწიფოს ავაშენებს და ამ ადამიანებს უნდა ჩამოერთვათ ეს წოდება და უნდა დაერქვათ თავიანთი სახელი. ლუსტრაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი და ეს უნდა განვახორციელოთ ჩვენ თავს ქართველებმა უნდა მივცეთ იმის ძალა, რომ აუცილებლად ეს გავაკეთოთ.